ბაგრატიონები ამ სახელწოდების გამოფენას ხელოვნების სასახლე მასპინძლობს. ექსპოზიციაზე პირველად არის წარმოდგენილი საქართველოს ხელოვნების სასახლეში შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმსა და სიმონ ჯანაშიას სახელობის ეროვნულ მუზეუმში დაცული ქართველ ხელმწიფეთა და ბატონიშვილთა უნიკალური პორტრეტები, ბაგრატიონთა საგვარეულო გერბი, საბრძოლო იარაღი და სხვა ექსპონატები. ორგანიზატორთა განმარტებით მათი ნაწილი მრავალი წელია არ გამოფენილა. დამთვალიერებელი მათ შორის იხილავს უცნობი ავტორის მიერ მე-19 საუკუნეში შესრულებულ წმინდა თამარ მეფის პორტრეტს, ანანურის კომპლექსის ფონზე და ქართლ-კახეთის მეფის ერეკლე მეორის ყმაწვილობის სტილოს. ექსპონატებს შორისაა საქართველოს სამეფო გვარის წარმომადგენელთა უნიკალური იარაღი. ასევე წარმოდგენილია ბაგრატიონთა საგვარეულო გერბი და პერსონალური ჭურჭელი მონოგრამებით. ექსპოზიციის ნახვა დამთვალიერებელს ერთი თვის განმავლობაში შეეძლება. ერთ-ერთი საუკეთესო ექსპოზიციაა, რომელიც ბოლო წლებში მეც მინახავს და ბედნიერი ვარ, რომ ამაში ვიყავით ჩართულები. ძალიან დიდი მადლობა, რომ საზოგადოებამ ესეთი მხარი დაუჭირა. მე ვფიქრობ, რომ გიორგი კალანდია მოახერხებს თავის გუნდთან ერთად და წაიღებენ როგორც აღმოსავლეთ, ისე დასავლეთ საქართველოში და რეგიონებში ამ გამოფენას და აუცილებლად ვეცდებით, რომ საერთაშორისო საზოგადოებამაც ნახოს ჩვენი გამოფენები. ასეთი ექსპოზიცია საუკუნეში ერთხელ ეწყობა, რადგან აქ არის რამდენიმე მუზეუმის ურთიერთთანამშრომლობის შედეგი. აქ არის საქართველოს ხელოვნების სასახლე, კულტურის ისტორიის მუზეუმის, შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის და საქართველოს ეროვნული მუზეუმის კოლექციები. გამორჩეულია იმ თვალსაზრისით, რომ აქ არის წარმოდგენილი არა მარტო ბაგრატიონთა პორტრეტები, არამედ მათი პირადი ნივთები და თქვენ წარმოიდგინეთ მათი სამოსიც კი, იმიტომ რომ თქვენი იცით ქსოვილის შენახვა საკმაოდ რთულია, თუმცა ისტორიამ ჩვენ მეფეთა სამოსის ნაწილიც მცირე კოლექციად შემოგვინახა. საყურადღებოა ბევრი თვალსაზრისით, ბევრი ნამუშევარი ათეულწლობით არ ყოფილა გამოფენილი და ასე რომ აქ მოსული დამთვალიერებელი ნახავს საქართველოს ისტორიას თამარ მეფიდან ვიდრე მე-19 საუკუნემდე, ბაგრატიონთა საგვარეულოს, სამეფო საგვარეულოს ბოლო წარმომადგენლამდე. ხელოვნების სასახლეში ძალიან მნიშვნელოვანი, ვიტყოდი ისტორიული გამოფენა გაიხსნა, გამოფენა სახელწოდებით ბაგრატიონები, რომელიც ეძღვნება ქართველ მეფეთა დინასტიას. ეს არის პირველი მცდელობა, რომ ფართო დაინტერესებული საზოგადოების წინაშე ჩვენ გამოვფინეთ ქვეყნის სხვადასხვა მუზეუმების ფონდებში არსებული ისტორიული რელიკვიები. შესანიშნავი გამოფენა, როგორც ვიცით, საკმაოდ დიდი შრომა არის გაწეული, იმიტომ სხვადასხვა მუზეუმებიდან არის გამოთხოვილი ეს ნახატები. ბაგრატიონების სახელით დიდი მადლობა კულტურის სამინისტროს და ბატონ გიორგის.